რასაკეთებენ საზოგადოებრივი ორგანიზაციები და რატომ გვჭირდება მათი არსებობა. არსებობს ორგანიზაციების რამდენიმე ტიპი. მოდარაჯე ორგანიზაციები ხელისუფლების საქმიანობას აკვირდებიან. ბიუჯეტის განაწილება, შესრულება, საპენსიო თანხების განკარგვა, სატენდერო პოლიტიკა, კანონმდებლობის აღსრულების მონიტორინგი, საარჩევნო სიები და არჩევნები, ადამიანების უფლებების დაცვა და სხვა. მათი მონიტორინგის შედეგებს საზოგადოება კარგად იცნობს. Аналитикури организацијები ხელს უწყობენ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას. საზოგადოებასა და ხელისუფლებას თავაზობენ საქვეყნოდ მნიშვნელოვანი საკითხების მოდელებს, მოსაზრებებს, კვლევებს, საკითხის ალტერნატიული გადაწყვეტის გზებს. გვასწავლიან, როგორი უნდა იყოს ჰიდროელექტროსადგურების პოლიტიკა, თვითმმართველობა, ჯანდაცვის ან საარჩევნო რეფორმა და სხვა. სერვისებზე მომუშავე ორგანიზაციები სხვა მიმართულებებთან ერთად ზრუნავენ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა განათლებაზე. ქმნიან ბავშვთა დღის ცენტრებს, თუმცა ბევრმა არ იცის, რომ ისინი არასამთავრობო ორგანიზაციებს წარმოადგენენ. სათემო ორგანიზაციები ერთობაზე დაფუძნებული, ზოგჯერ არაფორმალური ჯგუფები არიან. საქართველოში ძირითადად კონკრეტულ გეოგრაფიულ არეალში არსებული პრობლემების მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციები გვხვდება. თქვენ რომელ ორგანიზაციებს იცნობთ?